ველი ოლიმპიადა მორისისთვის და ფაქტიურად მესამე სერიოზული ტურნირი, მაღალი რანგის ტურნირი. Michael Bublé's feeling good. Birds flying high. დაიწყო, დაიწყო მორისმა გამოსვლა. Sun in the sky. You know how I feel. Breeze directed on by. You know how I feel. It's a new dawn. It's a new day. It's a new life. Ჩვენ სიტყვა შეგვარები ველოდებოდით პირველ ნახტომს განსაკუთრებით. Сезонის საუკეთესო ქულაკი 86.98 42.82 ტექნიკური ქულა. გულშემატკივრები ხართ. ნახოთ სარფოვი. მე ვიყიდი კომპიუტერის წარმომადგენლების ხდებ. გადაიხედა ქულები. კი, აი მეორე ელემენტი საინტერესოა, სამაგი სალხოვად ჩაეთვალა თუ ოთხმაგად, ხა განმეორებას თუ ვიხილეთ. გამოცდილება აკლია სპორტსმენს. ფსიქოლოგიურად გაუწყოს ესეთი მაღალი დონის ტურნირის შეასპარეზება. 3-2 აქსელი. კარგად შესრულებული. ეს 4-მაგი სალხოვი. ბრუნი დააკლდა. ძალიან სამწუხაროა, იმის გამო დაეცა. და ასევე საბაზოდ 70%-დან აიღება. ძალიან კარგად შესრულებული ტრიალები, ყველა ფაქტორად უმაღლესი დონის. 4-მაგი ტულუპი. 4-მაგ ტულუპთან. მაგ დაკარგული ქონდა პირველი ერთი შემდეგ.
სიჩქარე დაკარგა ჩამოსვლაზე და კვე პროგრამის მეორე ნაწილში იყო კასკადი და კი ის კოეფიციენტზე გამრავლდება ესეც რაღაც პატარა ქულებს მოუმატებს მას ნუ იმის თქმა მინდა რომ დაღლილი იყო უკვე ამ დროს და რა თქმა უნდა რთულია საკმაოდ დაღლილი იყო იმიტომ ვიძახია ჯერჯერობით 4-ვაგი ნახტომი პროგრამის მეორე ნახევარში კი არა პირველშიც ვერ შეასრულა სპორტსმენებს და ველოდებით, ველოდებით შეფასებას. Orzi Vitalashvili has earned for the short program 76.56 points. He is currently in fourth place. Самота 16.56. Мистер Сакмот. Ну, 10 кулит титкмис гаауаре сатави сезонни საუკეთესო, თუმცა თქვით თქვენც უკვე რომ გასაგებია ოლიმპიადაზე ასეთი წნეხის ქვეშ ნერვიულობა ახალგაზრდა სპორტსმენისთვის. არ არის მარტივი ნამდვილად. Ну,